Mogesalmeb ist kidev ertkhel etershia kurieris 3 saatze akhlamebs gagasmots Beka Baturashvili. Likanshi sadats satskhorobel korpusshi savaraudot gazis gazhonvis gamo apetkeba moxta ekspertebis dasknas elodebian. Garda imisa rom ofitsialurad unda dadasturdes apetkebis mizezi unda gairkves aris tu ara 15 sartuliani korpusi satskhorblad usaptkho. Molodinis rejimshi akhla 48 ojakhia 150-amde adamiani romlebits shenobidan gushinve gaiqvanes. Rodis elodebian ekspertebs da vin unda gastes rekomendatsie belita ndruladze gvertveba Likanidan bolo informatsiit. Beka, adgilobrivi mosakhleoba dazaralebulebi pirval rikshi itkhoven imas rom nivtebi romlebits aqt sakutar sakhlshi gamoitanon vinaidan aris pirvaladi mokhmarebis nivtebi romelits qovoldghivrat mat esaqiroebat. Amiton adgilze unda chamosuliqo dges mativa informatsiit samkharavlis ekspertizis biuros tsaromadgelebi unda daqebuliqo shestsavla randomnat aris korpusi mqari da usaptkho imistvis rom isini shesuliqnen da tundats gaegzelebinat tskhovreba საცხოვრებელ სახლში მესხეთის 21 ნომერში, თუმცა როგორც გაირკვა, სავარაუდოდ ხვალ ჩამოვლენ სპეციალისტები ადგილზე და დაიწყებენ შესწავლას. 150 ადამიანი მათი სურვილის მიხედვით გადანაწილებულია სხვადასხვა ტერიტორიაზე, ნაწილი დაზიანებული კორპუსის წინ მდებარე სასტუმროში, ნაწილი არის ბორჯომის ცენტრში მდებარე სასტუმროში და ისინი ელოდებიან სპეციალისტების მხრიდან უფრო კონკრეტულად ახსნა განმარტებების მიღებას იმასთან დაკავშირებით, როდის შეძლებენ საკუთარი ნივთების გამოტანას. Მოვედი სამსახურიდან და სახლში ვერ მოვხვდი. Ნეგატივია სახლი. Წამლები მაქვს სახლში დატოვე, რომელსაც ყოველდღიურად ვიღებ. ნივთების გამოტანა ალბათ მოვა სამხარეო და ისინი, რა ქვია, მე რა შეგიშვებთო გეუბნებიან და ხა ბინების და მის დაკმაყოფილები ვარ და ძალიან დიდი მადლობა ყველას გამგეობას და ყველას. აგერ ვარ ჩემი სახლის წინ. სასტუმროა ოჯახური და მან ვარ ერთი ცხრა ოჯახი, მარტო მე არა. Როგორც ვიღათ, ასე დავჭით ასე. Მოვა ექსპერტიზაო და გადაწყვიტავენ ისინი, როდის გადაწყვიტავენ, რას გადაწყვიტავენ, ვიქნებით იმ სასტუმროში. Მესხეთის 21 ნომერში საპატრულო პოლიციის წარმომადგენლები ადგილზე რჩებიან, დღეს დილიდან იმყოფებიან აქ. ყვითელი ლენტით არის ისევ შემოსაზღვრული ტერიტორია. Გამოძიება შინაგან საქმეთა სამინისტრომ უკვე დაიწყო, უნდა დადგინდეს რამ გამოიწვია გაზის გაჟონვა 15 სართულიანი კორპუსის მეორე სართულზე, რომელსაც 75 წლის ქალის სიცოცხლე ემსხვერპლა. Მადლობა ელიტა ანდღულაძე გვერდებოდა პირდაპირ ეთერში ლიკანიდან. Აფეთქების ტალღა ძლიერი იყო და როგორც კედლების ნგრევა, ასევე დეფორმაცია გამოიწვია. ლიკანში გუშინ მომხდარი შემთხვევის დეტალებს კურიერთან ადგილობრივი მცხოვრებლები აღწერენ. Პირველად ვიფიქრე, რომ იყო მიწისძვრა, მაგრამ შემდეგ რო კიდე მეორე აფეთქების ხმა გავიგონეთ და ისა გამოვარდი გარეთ და ვნახე, რომ მეორე სართულზე ოფელია ტონოიანის ბინაში, ესე იგი მოხდა გაზის გაჟონვა და აფეთქება. ეს ქალი ქალბატონი გადმოვარდა, ესე იგი ამ ტალღამ გამოისროლა და ძირს დაცემული და სინკარი იყო ზემოდან ამაზე. მოვიდა დროულად სასწრაფოდ სახანძროც დაცვის პოლიციაც და ყველანი. Მაგრამ ახლა ჩვენ ის ქალი გარდაიცვალა. Გუშინვე მოსული იყვნენ გამგეობა, შეადგინეს სია ყველაფერი და ასე რომ მოსახლეობა თითქმის მოწესრიგებულად დაბინავდნენ ხოლმე. Ერთი კურკას მოვკიდე ხელი და გამოვიკეცი ბავშვები ერთი პატარა ბავშვები ყავდა სახლში და ისე გამოვარდით სახლიდან. საერთოდ ყველაფერი გასწორებულია. ჩემი გვერდზე კედელი იყო და გაასწორა გვერდს ყველაფერი. Სასწაულად გადარჩნენ ბავშვები. 48 ოჯახი ცხოვრობს ამ ბინაში სრულად. ამ 48 ოჯახიდან ჯამში არის 150 ადამიანი. 150 ადამიანიდან წუხელი 70-ის გაყვანა მოხერხდა სასტუმროებში. დანარჩენი ხან ათესავებში გადანაწილდა. ველოდებით ექსპერტის დასკვნას. როგორც კი დაიდება ექსპერტის დასკვნა, იმის მიხედვით გადავწყვეტ, ამ ხალხის შეშვება მოხდება, აღდგენის სამუშაოების ჩატარება მოხდება თუ აი ამ ორ დღეში გაირკვევა. ამათი ბედი ყველა არის დაბინავებული, შეძლების დაგვარად ყველანაირად ხდება მათი დახმარება. ოფელია ტონოიანი 75 წლამდე ასაკის ქალი, ეს არის სეზონის პირველი მსხვერპლი, რომელიც არაოფიციალური ვერსიით სწორედ ბუნებრივი აირის გაჟონვის გამო მომხდა აფეთქებას ემსხვერპლა. ის საავადმყოფოში კრიტიკულ მდგომარეობაში შეიყვანეს, გადარჩენის მცდელობამ შედეგი ვერ გამოიღო.
საცხოვრებელ კორპუსში მუხტარი აფეთქების შედეგად პაციენტი შემოიყვანეს ბორჯომის ჯეოჰოსპიტალის კლინიკაში უგონო მდგომარეობაში მრავლობითი ტრავმებით, სიცოცხლესთან შეუთავსებელი ტრავმებით 18-40 წუთზე რეანიმაციული ღონისძიებები ტარდებოდა საათნახევრის განმავლობაში პაციენტი დაიღუპა სამწუხაროდ სიცოცხლესთან შეუთავსებელი ტრავმების გამო. Კიდევ ერთი აფეთქება ამჯერად თბილისში და ხელყუმბარა, რომელიც 4 პირის მიმართულებით ისროლეს. დამამძიმებელ გარემოებებში მკვლელობის მცდელობისთვის დაკავებული ლევან მარტიაშვილი ახლა წინასწარი დაკავების იზოლატორშია. მას ბრალს დიდი ალბათობით დღესვე წარუდგენენ. 35 წლის მამაკაც უკვე შეხვდა მისი ადვოკატი. Როგორია დაკავებულის პოზიცია და იკვეთება თუ არა დანაშაულის მოტივი? ხათუნა გაგნიძე გვერდება ბოლო ინფორმაციით. Tiak, Levan Martiashvili, წარსადგენი ორი ბრალდებიდან ერთს კატეგორიულად უარყოფს, ეს არის განზრახ მკვლელობის მცდელობა. Ჩვენ ვესაუბრეთ მისი უფლებების დამცველს. Ადვოკატი ამბობს, რომ Levan Martiashvili არ ცდილობდა იმ პირების მოკვლას, რომლებთანაც მას ჰქონდა დაპირისპირება ლაღიძის ქუჩაზე. Რაც ეხება მეორე ბრალდებას, ხელყუმბარა ჰქონდა თუ არა ბრალდებულ, სამ ნაწილში ის დუმილის უფლებას ირჩევს. Martiashvili გადაყვანილია დროებითი მოთავსების იზოლატორში, სადაც ის ადვოკატმა ერთხელ უკვე მოინახულა და სავარაუდოდ ბრალის წარდგენა დღეს გვიანღამით ან ხვალმე ხდება. მას არ ქონია განზრახ მკვლელობის მცდელობის არც სურვილი და არც მოტივი. აქედან გამომდინარე, ჩვენ განზრახ მკვლელობის ნაწილში ბრალს არ ვაღიარებთ. მას ხელყუმბარა ქონდა თუ არა, ამას გამოძიება დაადგენს. უშუალოდ აფეთქების დღეს, რამდენადაც ვიცი, აპირებდნენ მისი ძალით ავტომობილში ჩასმას, ანუ თავისუფლების უკანონო აღკვეთას მისთვის და შემდგომ ამას რამოყოფდა, არ ვიცი და რა მოტივით აკეთებდნენ ამას, მისთვისაც მოულოდნელი და გაუგებარი იყო. Რაც შეეხება მომხდარი აფეთქების და დაპირისპირების მოტივს, ამაზე როგორც მოისმინეთ ადვოკატი ამ ეტაპზე არ საუბრობს. Როგორც უკვე გითხარით, დაკავებული მოთავსებულია ზაჰესის იზოლატორში და ადვოკატი აპირებს მას გვიან საღამოს შეხვდეს, რის შემდეგაც ბრალის ოფიციალური წარდგენა მოხდება. ამის შემდეგ კი სასამართლომ უნდა იმსჯელოს მარტიაშვილისთვის აღკვეთის ღონისძიების სახეზე. ბრალის დამტკიცების შემთხვევაში დაკავებულს 16-დან 20 წლამდიან უვადო პატიმრობა ემუქრება. Მადლობა, ხათუნა გაგნიძე გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. Ამ დრომდე გრძელდება საგამოძიებო მოქმედებები ლაღიძის ქუჩაზე, უშუალოდ ადგილზე, სადაც სიტყვიერი შელაპარაკება ხელყუმბარის სროლით, აფეთქებით და სამი ადამიანის დაშავებით დასრულდა. დაზიანებულია ერთ-ერთი სამედიცინო დაწესებულების შენობაც, სადაც ახლა ზარალის აღწერა მიმდინარეობს. Რაც ეხება დაჭრილებს, სამივე მათგანი ამ დრომდე კლინიკებში რჩება, თუმცა არსებული ინფორმაციით მათ სასიცოცხლო რისკები არ აქვთ. Ეს დაიკეტა. Არის ვერ გაცილებას უსვერებს. საგამოძიებო მოქმედები ჩატარდა 13 დაწესებულებაში. არის მე არ ყოფილი რუსინოს დენეს დაკავშირებით. არის. უკაცრავად საგამოძიებო მოქმედები მიმდინარეობს. არა, არა, გეცნობათ, არაფერი არ არის. დაკეტილი, დაიკეტა პროგრამა, დაკეტილია, სხვაგან გადავიდა. თან ჩემ პრესეს პრესეს არ ვიცი, ვერ გეტყვით, ჩვენ დღეს მოვედით პირველად. Კიდევ ერთი დაკავება და გახსნილი საქმე, რომელიც პროსტიტუციის ხელშეწყობას ეხება. დაკავებულია 6 პირი, რომელთა ნაწილი წარსულშიც ნასამართლებია. მათ პროსტიტუციისთვის ფართის გადაცემას ედავებიან. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, თბილისში გამოვლენილია სასტუმროებიც, ჰოტელი და ტიტანიკი, სადაც დანაშაულებრივი ჯგუფის წევრები ფართებს სისტემატიურად აქირავებდნენ. ოპერაციის შემდგომი გართულებით 23 წლის გოგო გარდაიცვალა. ლანა დარჯანია სამტრედიდან იყო, ოპერაცია ქუთაისის ერთ-ერთ კლინიკაში 4 დღის წინ გაიკეთა. ის ბინაზე გაწერეს, თუმცა მოგვიანებით სისხლდენა დაეწყო. გამოიძახეს სასწრაფო დახმარება და ის კლინიკაში გადაიყვანეს, თუმცა გადარჩენა ვერ მოხერხდა. გლანდების ოპერაცია კლინიკა გიდში ჩატარდა ქუთაისში. სამედიცინო დაწესებულებაში განმარტეს, რომ ჩატარდა შესაბამისი კვლევები, მონაცემები ნორმაში იყო და ოპერაცია ოპერაციას გართულება არ მოყოლია. ფაქტზე გამოძიება დაწყებულია. დამხვდა ბავშვი სურცისში იყო გათხარული. ბავშვი 4 დღეა საჭმელი არ უჭამია საერთოდ. ვერ ჭამდა. რომ წაიყვანეს, რომელი დღე იყო? გუშინწი. და მიიყვანეს და გადასხმა გაუკეთა ექიმმა და არაფერი არ ჭირსოდა, გამოუშვა და ღებინების შეგრძნება ჰქონდა ბავშვს. იმას ყურადღე არ ჭირდებოდა. 19 ოქტომბერს ჩაუტარდა ანალიზები
operații țin, analizele i-o cuvela absolutură, damăt mă copilă beli, operația am cea iară, părubari gartule biscarișe. Ot hidre gau idea, că ce înțuge bulu, ta mambal, som sahși da e zboți, schodena, da ude în loba gamorit, hulia imi dovă vrea ime gartule basardili roco, nu da ca medicinul tu a s-a zresit, nici nu ta să. Operații dros unde a dat vrebuli gosis hodenea, an operații șemtgom maleve. Ce s-a zua raime regimii ta irgua. Ce s-a zua absolut rata arana e regimii gogona s-ar da urgovi am tom cuen tvelu de bit dascunas expertizi sas. Tragicul შემთხვევები სამწუხაროდ ხდება ისეთ სიტუაციებში, როდესაც არც ერთი მსხვერპლიან დაშავებული არ ელოდება. გზებზე მომხდარი ავარიების შედეგად ქვეყანაში ყოველ წელს ასობით ადამიანი იღუპება. შოკის და ტრაგედიის შემდეგ კი იწყება მიზეზების გამოკვლევა, რომელთა ჩამონათვალი საკმაოდ გრძელია. არაფხიზელი მდგომარეობა, ყურადღების მოდუნება, ტელეფონის აჭესთან მექანიკური გაუმართაობა, რასაც ყურადღება არ მიაქციეს, დაზიანებული გზები და ასე შემდეგ. ავარიების სტატისტიკა და ზომები მძიმე შედეგების პრევენციისთვის ეს იქნება ერთ ერთი მთავარი თემა დღეს კურიერი პიესში სანდრო კაჭახიძის სიუჟეტს ნახავთ 9 საათზე. Საგზაო მოძრაობის წესების დაცვა, რომ უკიდურესად მნიშვნელოვანია, ამაზე ეს ერთი კონკრეტული მანქანაც მეტყოლებს. ავარიების მზარდი სტატისტიკიდან გამომდინარე კანონი მკაცრდება. Justiția sumagle săptămâșii dres or mosamartle ceur să irceven mosamartle tarigi tot stăm etertmete conferenția ze justiția sumagle săptămâșii erti mosamartle ceuri unde aerciet tumsa săptămâș orma mokmet mat ceurma gocha abu seridzem da Georgi Gogina shuma tanam de baba sa cutari gans xade bi saput zaze data oesc candidatat mosamartle ma Dimitri Guritishvili de asa xeles xolo Levan Murusidzem tavat da aqena sa cutari candidatura Murusidzis tkmit amis mizazi gaxta misi mosamartit bolodros kaketebuli gans xade bebi da რავდებები, რომელსაც საბჭოს წევრის ტრიბუნიდან გასცემს პასუხს. Მნიშვნელოვანი გამოწვევები, როგორც აღნიშნე თვითონ ჩემო ხსენებაში, ეს არის მოსამართლეების გადატვირთულობა, რაც თავის მხრივ იწვევს საქმეების განხილვის გაჭიანურებას. Ეს არის გამოწვევა ჩვენთვის. Დასახვეწი ასევე IT სისტემა და სხვადასხვა ელექტრონული პროგრამები. Დარწმუნებული ვარ, ლევან მურუსიძის ექნება მხარდაჭერა. Და Dimitri Guritishvilisაც მე ვფიქრობ ექნება. Მურუსიძე გვარი, რატომღაც უარყოფით კონტექსტში გამოიტანეს და როგორც აი პიროვნულად კი არა, უცოტა გვარს აყენებდა შეურაცხყოფა წლების განმავლობაში და ყველა პრობლემას რაც კი იყო სასამართლოში ქვეყანაში მაბრალებდნენ. Ამიტომ რადგანაც ვიყავი რიგითი მოსამართლე და ამ თონდა საშუალებრივი პასუხი გამეცა, ბევრი ფიქრი შემდეგ გადავწყვიტე რომ თუ პრეტენზია ექნება ვინმეს და მე თვითონ გავცემ პასუხს და შესაბამისად ვიბრძოლებ იმისთვის რომ სასამართლო იყოს კიდევ უფრო დამოუკიდებელი. Მე ამ სისტემაში ვარ ფაქტიურად გაზრდილი რომ იყვიან ვიცი თითოეული მოსამართლის პრობლემები, სასამართლოს პრობლემები. Გადავინაცვლოთ უკრაინაში, სადაც რუსეთის შეჭრიდან და ფართომასშტაბიანი ომის დაწყებიდან უკვე 8 თვე სრულდება. Დაძაბული იყო გასული საათები ღამის განმავლობაში კიევსა და უკრაინის რეგიონების დიდ ნაწილში სამხედრო განგაშის სიგნალი იყო ჩართული. Დარტყმების შედეგად კვლავ არის მსხვერპლი მშვიდობიან მოსახლეობაში. Ორი სამოქალაქო პირი დაიღუპა და 9 დაშავდა დონეცკში. Ერთი ადამიანი დაშავდა სუმში, დაიბომბა მიკოლაევიც, სადაც 5 სართულიანი საცხოვრებელი სახლი მთლიანად განადგურდა. Ღამის განმავლობაში იერიშები მიიტანეს ზაპოროჟიეს სამოქალაქო ობიექტებს. Ze energetikul obiektebze dartqmebis gamo ki mtsvaldeba energokrizisit sirtulebis miuxedavad Ukraina garkveul monakvetebze tsarmatebul konshetebas ganagzobs ghamis ganmalobashi ukrainulma zalebma mtris 16 droni chamoagdes samkhretchi ki sabrzolo masalis 2 satsavi ganadgures da 47 samkhedros ganeitralebis shesakhebi itqobinebian ganadgurebulia mtris tankebi gradis saraketo gamshvebi tanksatsinaagmdego saraketo kompleksi da 16 javshan mankana Teroristebis არც ეს დარტყმა, არც ნებისმიერი სხვა მსგავსი ჩვენს დამცველებს არ გააჩერებს. Რუსი პროპაგანდისტები იტყუებიან, როდესაც ამბობენ, რომ თითქოს ჩვენი ინფრასტრუქტურისა და ხალხის წინააღმდეგ ეს ტერორი შეძლებს როგორმე გაყინოს ჩვენი სამხედროების აქტიური ქმედებები, ან რაიმე სირთულეები შეუქმნას ჩვენს დაცვას. Უკრაინელები გაერთიანებული არიან და ზუსტად იციან, რომ რუსეთს ამ ომში გამარჯვების შანსი არ აქვს. Ჩვენი თავდაცვის ძალები ყოველდღიურად ხას უსვამ, ყოველდღიურად წინ მიიწევენ. Რუსული არმია აგებს და უკანიხებს ბრძოლის ველზე.
Protemnec n-am haiat să o... Erit stilopșe in arciunos druebit ocupirebuli teritoriebi. Stilopșia ca o șueni tavdațui zalebi. Paralelurat ki arțuet șetevitim mokmedebe bizgan horțielebas. Casul games clau da bombes criticul infrastructura da sa schovrebeli sahlebi. Argument sa erta și oriso sam artlis normeps. Polozda otki sa atizgan malubași ciuen ma tavdațui zalebma. Tris ramde nime șeteva moigeries. Ucrainis tavdațui zalebma. Sacru izo raketebi sa da upiloto sapreni aparatebis. Ხევარზე მეტი ჩამოაგდეს. Ასევე მტერი განიცდის დანაკარგებს როგორც ტექნიკური, ისე ადამიანური კუთხით. Რუსეთის მხრიდან ბირთვული შანტაჟი კვლავ ძალაში რჩება ამ ფონზე. უკრაინის პრეზიდენტმა გამოთქვა მოსაზრება, თუ როგორ უნდა უპასუხოს დასავლეთმა მოსკოვს, თუ პუტინი უკრაინის პრეზიდენტის ადმინისტრაციას ბირთვული იარაღით დაარტყამს. Ამ შემთხვევაში მსოფლიო რუსეთის ფედერაციის გადაწყვეტილების ცენტრზე დარტყმით უპასუხებს, აცხადებს ზელენსკი. მისი თქმით, მთავარი ის არ არის, რომ უკრაინა ნატოს წევრი ქვეყანა არ არის, მთავარია ის ფაქტი, რომ პროცესები ევროპის კონტინენტზე მიმდინარეობს. კანადურ არხთან ინტერვიუს დროს უკრაინის პირველმა პირმა ასევე მიმართა რუსეთის მოქალაქეებს და ვლადიმერ პუტინის წინააღმდეგ ზეწოლის გაზრდის მნიშვნელობაზე მიანიშნა. Слава Украине. Например, захопление атомной ჩვენ ხშირად გვესმის მოწოდებები, რომ რუსეთმა დარტყმა უნდა მიიტანოს გადაწყვეტილებების მიღების ცენტრზე და როგორი უნდა იყოს მსოფლიოს პასუხი. მნიშვნელობა არ აქვს, უკრაინა არის თუ არა ნატოს წევრი ქვეყანა. მნიშვნელოვანია, რომ ეს ხდება ევროპის კონტინენტზე. არავის აქვს ტერორისტებით შანტაჟის უფლება. თუ გზავნილი იქნება, რომ დარტყმა მოხდება გადაწყვეტილებების ცენტრზე, მაშინ მსოფლიოს პასუხი უნდა იყოს შემდეგი. ნახე შენ თუ ბანკოვის ქუჩას დაარტყა, მაშინ დარტყმა იქნება იქ, სადაც შენ იმყოფები. თუ ასე მოიქცევი, შედეგის მიუხედავად წამში იქნება საპასუხო დარტყმა შენ სახელმწიფოში, ასევე გადაწყვეტილებების მიღების ცენტრზე. თუ თქვენ ზეწოლას არ იქონიებთ თქვენს პრეზიდენტზე, ასეთ შემთხვევაში მსოფლიო თქვენგან იზოლირდება. მსოფლიო თქვენთან არ ილაპარაკებს, ვინაიდან თქვენ მუქარის ენაზე ლაპარაკობთ. საზღვარგარეთ ვერ დაისვენებთ, ფულს ვერ იშოვით, ბიზნეს კავშირები ვერ გექნებათ ევროპასთან, კანადასთან, შეერთებულ შტატებთან. თქვენ მხარს უჭერთ ტერორისტ ხელისუფლებას. Დიდი შვიდეული გმობს რუსეთის ძალების მიერ ზაპოროჟიეს ატომური ელექტროსადგურის ხელმძღვანელობის გატაცება. სამის შესახებ დიდი შვიდეულის მიერ გავრცელებულ ერთობლივ განცხადებაშია აღნიშნული. წევრი ქვეყნები რუსეთს მოუწოდებენ დაუყოვნებლივ გადასცეს ზაპოროჟიეს სადგურზე სრული კონტროლი მის კანონიერ მფლობელს უკრაინას. გარდა ამისა, განცხადებაში დაგმობილია რუსეთის მიერ სამხედროების განთავსება ზაპოროჟიეს ატომურ სადგურზე და მათ მიერ კონტროლის აღება. Italiaში მიმდინარე მნიშვნელოვან პოლიტიკურ ცვლილებებს საქართველოს პრემიერ-მინისტრი ეხმაურება. ირაკლი ღარიბაშვილი ჯორჯია მელონის პრემიერ-მინისტრის თანამდებობაზე დანიშნას ულოცავს მოუთმენლად ველი საქართველო-იტალიის ურთიერთობების შემდგომ გაძლიერებას, როგორც ორმხრივ, ასევე მრავალმხრივ დონეზე. საქართველოს ევროატლანტიკურ გზაზე იტალიის უწყვეტი მხარდაჭერის იმედი აქვს, წერს პრემიერ-მინისტრი ტვიტერზე. Italiის ახალი პრემიერ-მინისტრის საქმიანობას დღეს ოფიციალურად შეუდგა მან მარიო დრაგი ჩაანაცვლა გუშინ. იტალიის პირველმა ქალმა პრემიერ-მინისტრმა ჯორჯია მელონმა ფიცი დადო და ახლა ულტრამემარჯვენე მთავრობა ჩამოყალიბდა უკვე. მელონის პარტიამ იტალიის ძმები სექტემბერში გამართულ არჩევნებში ამორჩევლების ყველაზე მეტი ხმა დააგროვა. ის ხელმძღვანელობს კოალიციას, რომელშიც შედის სილვიო ბერლუსკონის ფორცა იტალია და მატეო სალვინის ლიგა. გაერთიანებული სამეფოს ევროკავშირში ხელახლა გაწევრიანების მოთხოვნით კი ლონდონის ქუჩებში ათასობით ადამიანი გამოვიდა. ბრიტანელები ქვეყანაში შექმნილ ამჟამინდელ კრიზისს ევროკავშირიდან გასვლას უკავშირებენ. როგორც უცხოური მედია წერს, აქციის მონაწილეები დიდი ბრიტანეთის სხვადასხვა ადგილებიდან საათობით მგზავრობდნენ იმისთვის, რომ ლონდონში ამ სვლელობაში მიეღოთ მონაწილეობა. ჩინეთის ყოფილი პრეზიდენტი კომუნისტური პარტიის კონგრესის დახურვის ცერემონიიდან გაიყვანეს. კადრებში ჩანს, რომ სი ძინპინის გვერდით მჯდომ 79 წლის ჰუ ძინტაოს დარბაზი ძალის გამოყენებით დაატოვებინეს. მოგვიანებით ჩინეთის სახელმწიფო ტელევიზიამ ინფორმაცია გაავრცელა, რომ ექს-პრეზიდენტი შეუძლოდ გახდა, თუმცა საერთაშორისო მედიაში მეორე ვერსიაზეც საუბრობენ, რომლის მიხედვითაც მიზეზი შეიძლება იყოს სიმბოლური, რაც აღნიშნავდა ჩინეთის ყოფილი ლიდერის სიმბოლურ მოხსნას. სი ძინპინი კონგრესზე უკვე მესამედ გენერალური მდივნის თანამდებობაზე აირჩიეს. პრეზიდენტს ამჟამად მოიხსენიებენ, როგორც უზენაეს ლიდერს. აღსანიშნავია, რომ 2018 წელს სი ძინპინმა პრეზიდენტობის ორვადიანი ლიმიტი გააუქმა, რაც მის მმართველობას უბადოდ განსაზღვრავს.
Costarica s-a napirat în avia catastrofis, ședegat gaucina rebula, da mi-a nepsuc, meure drea, zeben, rogot snobili, aborze, exip, irim, ope voda. Tuit prinavi Mexicii, da naprinde, da, limonis, provincii, scenie, marte voda. Media și asebe obțel de ba informația. Oric Hedris, Polnișe, Saheb, Tunca, Mati, identificire, ba, Gerger, obit, Harmon, Hdara. Napolnia, tuit prinavi snațilebi. Adgilobrivi თვითმმართველობის ეფექტურობა და გამოწვევები საქართველოში. Პრეზიდენტმა საქართველოს ადგილობრივი თვითმმართველობის პლატფორმის საერთაშორისო კონფერენცია გახსნა ღონისძიებას. Პოლონელი, ამერიკელი, კანადელი და ისრაელელი სტუმრები ყავდა. Მათ სალომე ზურაბიშვილმა მისასალმებელი სიტყვით მიმართა. Მოქალაქების მეტჩართულობით ჩვენ ბევრ ამას ერთად მივახწევთ. Ერთი ეს არის მეტი დემოკრატია, ეს ნათელი არის. Მეორე არის ალბათ depolarizația, იმიტომ როცა მოქალაქეები ერთად არიან ჩართული კონკრეტულ საქმეში, კონკრეტულ პროექტის განხორციელებაში, იქ უკვე ეს რაღაცა პოლიტიკური დაძაბულობა შესაძლებელია ნაკლებად იყოს საგრძნობლი. Cartul Iotsnebis Kalta organizației patronajit tehnologiuri festivali FEM Tech Festiga imarta romlis mizania kalebis chartuloba tehnologiebshi inovatsiebsa da sabunebis metqvelo sagnebshi festivalis parglebshi chatarda fotografiis animatsiis socialur kselebze dapuznebuli biznesebis masterklasebi startaperebistvis aseve gaimarta konsultatsiebi monatsileebi gaetsnen kartul tehnologiur mirtsebs aseve soplioshi arsebul tendentsiebs. Cartul este un vizcalt al organizației patronajit Putin de pe Femtech Festivali. Romelic, urmi mărtule pe Sartian, se saris tehnologie, bide inovație, bide aseve, cale, bis accenti. Am tot moharul lui Vartram, am ideea ce au arăt sa putzoli. Ჩვენ გჭირდება მეტი ქალი ტექნოლოგიებში. Ჩვენ დარწმუნებულები ვართ, რომ ქალებს შეუძლიათ წამყვანი როლი ითამაშონ ამ სფეროში. Მთავარია ქალებს დავანახოთ, როგორ ვაპირებთ მათ მხარდაჭერას ამ მიმართულებით. Ჩვენი მიზანიც სწორედ ეს არის. Așenii საქართველო ამ სახელწოდებით საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტი საქართველოში ახალ ორწლიან პროექტს იწყებს. Პროექტის მიზანია სხვადასხვა სფეროში წარმატებული ლიდერების და ახალგაზრდების ჩართულობა, მეტი ჩართულობა მიმდინარე პროცესებში, რათა მათ ერთობლივად შეიმუშაონ ქვეყანაში არსებული პრობლემების გადაჭრის გზები. Პროექტს უკვე ყავს 60 მონაწილე სხვადასხვა ორგანიზაციებიდან. Პრეზენტაცია თბილისის საკრებულოში გაიმართა. Მოხარული ვარ, რომ ჩვენი ყველა პარტნიორი, მეგობარი და კოლეგა ერთად შევიკრიბეთ ამ პროექტის ააშენე საქართველოს დასაწყებად. Ეს არის პროექტი, რომელიც აერთიანებს სხვადასხვა სფეროს ლიდერებს საქართველოში. Ისინი წარმოდგენილი არიან სამოქალაქო საზოგადოებიდან, ასევე აკადემიური, კერძო სექტორიდან, ბიზნესიდან და პოლიტიკიდან. Ვიმედოვნებ, რომ ეს იქნება წარმატებული პროექტი. Ეს არის ის პროექტი, რომელიც ხელს შეუწყობს რეალურად დღეს საზოგადოებაში არსებული გახლეჩის და არსებული, ასე ვთქვათ, განსხვავებული პოზიციების დაახლოებას და ნამდვილად მაშინ, როდესაც ასეთი პრობლემურია ხოლმე სხვადასხვა საკითხებზე დისკუსია და კონსენსუსის მიღწევა ქვეყანაში, ასეთი ტიპის პროექტი ნამდვილად ძალიან სასარგებლოა. Ახლა კი ქართველი სამხედროების წვრთნების შესახებ. მე-12-ე მსუბუქი ბატალიონის ალფა ასეულმა ნატოს შეფასების გადამზადების პროგრამა წარმატებით დაასრულა. Სიტუაციური სწავლება ვაზიანის საწვრთნელ ბაზაზე ჩატარდა. Ალფა ასეულმა თავდასხმითი ოპერაციის მომზადების შემდეგ რეიდის და სამედიცინო ევაკუაციის ამოცანების შეასრულა. Ასეულს სამხედრო პოლიციის ქვედანაყოფი უჭერდა მხარს. Სწავლებაში მონაწილეობას ჯავშანმანქანა დიდგორი და სამედიცინო საევაკუაციო ჯავშანმანქანა დიდგორი მედევაკი იღებდნენ. დამკვირვებელ მაკონტროლებელთა ჯგუფმა პირადი შემადგენლობისა და სამეთაურო რგოლის მოქმედებები დადებითად შეაფასა. Გაიმართა კორდონი და ჩხრეკის ოპერაცია, რაშიც მონაწილეობა მიიღო კინოლოგთა და სამხედრო პოლიციის ჯგუფებმა. Ასევე მხარს გვიჭერდა დრონი ბრიგადის შემადგენლობიდან და ბატალიონის ძალები იღებდა მონაწილეობას როგორც ზემდგომის შტაბი. Ღვინის დღეები 2022 ფესტივალი გრძელდება და მოიცავს ქვეყნის სხვადასხვა რეგიონებს. Ამ შემთხვევაში ერთ-ერთი მთავარი ლოკაცია დღეს არის ახმეტა, სადაც სხვადასხვა ღონისძიებები დაიგეგმა და მიმდინარეობს გამოფენა გაყიდვასთან ერთად კულტურული, სპორტული და სხვა სახის აქტივობები. ნათია წითელაური ჩაგვერთვება ახლა კახეთიდან, ახმეტიდან, კერძოდ პირდაპირ ეთერში და მოგვეყვება ფესტივალის მიმდინარეობის შესახებ. ნათია, გისმენთ. ახმეტაში ღვინის დღეები
ბიზნეს ღონისძიებები რამდენიმე წუთია დაიწყო, თუმცა სამზადისი რამდენიმე დღის განმავლობაში მიმდინარეობდა იმისთვის, რომ წყაროების ტყე პარკში სრულიად ყოფილიყო ტერიტორია ათვისებული და მრავალფეროვანი და აქ მოსულ სტუმრებს დახვედროდათ როგორც საშემოდგომო თემატური კუთხეები, ასევე ღვინოს კუთხეები და ასევე კულინარიული კუთხეები. აქ არიან ჩამოსულები პანკისის ხეობიდანაც, რომლებიც დღეს აქ მოსულ სტუმრებს შესთავაზებენ ქისტურ ტრადიციულ კერძებს. 30-მდე ღვინის მეწარმეა წარმოდგენილი და აქვს ღვინოების მრავალფეროვნება და ისინი შესთავაზებენ და კიდევ ერთხელ გააცნობენ ტრადიციული ღვინის მომზადების წესს და დააგემოვნებინებენ სტუმრებს. ამ ყველაფერთან ერთად კი მზადდება თათარაც და ასევე მთელი დღის განმავლობაში სტუმრების მუსიკალურ განწყობაზე იზრუნებენ როგორც თბილისიდან ჩამოსული, ასევე ადგილობრივი შემსრულებლები. ბამზადებთ ცომს და დღეს მოსულ სტუმრებს შევთავაზებთ ქისტურ ხინკალს, პანკისურ ხინკალს, რომელსაც ვამზადებთ ჩვენი საიდუმლო ინგრედიენტით. ძალიან მნიშვნელოვანია ასეთი ფესტივალები ხშირად გამართოს საქართველოს მასშტაბით, იმიტომ რომ დღეს მაგალითად ჩვენთვისაც დიდი პოპულარიზაცია არის, მეურმა არიცის, რომ არსებობს ქისტური ხინკალი. დახვდებათ მეღვინეები, რომლებიც საკუთარ პროდუქციას წარმოადგენენ, ასევე იქნება არაჩვეულებრივი ტრადიციული კუთხეები, საღამოს კი გალა კონცერტით დაგვირგვინდება ეს პროექტი, რომელიც ერთი წლით დაემშვიდა მოსახლეობას. საქართველოს პრემიერ-მინისტრის მიერ ინიცირებული ფესტივალი ღვინის დღეები წარმატებით მიმდინარეობს კახეთის რეგიონში. უკვე ჩატარდა 7 მუნიციპალიტეტში, ამჯერად დასკვნითი ღონისძიება იმართება ახმეტაში, კერძოდ წყაროების ტყეპარკში, სადაც მოწყობილია უამრავი სივრცე როგორც ღვინის დეგუსტატორებისთვის, ასევე ტურისტებისთვის. როგორც მოისმინეთ, კახეთში ახმეტაა ბოლო მუნიციპალიტეტი, რომელშიც რეგიონი დაასრულებს ღვინის დღეების საფესტივალო ღონისძიებებს. რაც შეეხება ღვინის დღეების პროექტს, რომელიც პრემიერ-მინისტრის ინიციატივით 9 ოქტომბრიდან დაიწყო და წელს ამ მასშტაბით პირველად ჩატარდა, ემსახურება ქართული ღვინის პოპულარიზაციას. ამ დღეების განმავლობაში 550-ზე მეტ მეწარმეს ჰქონდა საშუალება იმისთვის, რომ წარმოედგინა საკუთარი პროდუქცია და პოპულარიზაცია გაეწია როგორც ადგილობრივი სტუმრებისთვის, ასევე ტურისტებისთვის. მადლობა, ეს იყო პირდაპირი ჩართვა ახმეტა და ნათია წითელაური. ღვინის დღეები 2022 უკვე გაიხსნა ბაღდადში. ღონისძიება ქალაქის ცენტრალურ ნაწილში მდებარე სკვერში მიმდინარეობს. გამოფენა გაყიდვაზე შესაძლებელია იმერული ღვინოების დეგუსტაცია. ადგილზე მოწყობილია ღვინის დღეების სუვენირების კუთხეც, ღვინის კვირეული ბაღდადში, ისევე როგორც სხვა ყველა ქალაქში გალა კონცერტით დასრულდება. პრემიერ-მინისტრის ინიციატივით მთელი ქვეყნის მასშტაბით საფუძველი ეყლება ახალ ყოველწლიურ ფესტივალს, რომელიც სრულად ეძღვნება ქართული ღვინის პოპულარიზაციას, ქართველი მეღვინეების სტიმულირებას და საქართველოს როგორც ღვინის სამშობლოს საერთაშორისო ასპარეზზე გატანას. წარმოვადგენთ კერძო დოლფშის მიკრორაიონს, მიკროზონას, სადაც წარმოდგენილი გვაქვს თეთრი, მშრალი და წითელი ნახევრომჩალი ღვინოები, რომლებიც ასევე ძალიან მაღალი გემონური თვისებებით გამოირჩევიან. ღვინის დღეები მიმდინარეობს ასევე ზუგდიდში და ახლა სალომე ფაცაცია შემოგვერთდება პირდაპირ ეთერში და მოგვიყვება ზუგდიდში რა ფორმით და რა ელემენტებით აღინიშნება ეს ფესტივალი. საინტერესოდ მიმდინარეობს ღვინის ფესტივალი ზუგდიდში. ბოტანიკურ ბაღში არის მოწყობილი სხვადასხვა საინტერესო სივრცე, სადაც ადგილობრივ მეწარმეებს საკუთარი პროდუქცია აქვთ გამოფენილი. მათ შორის ყველაზე მთავარია ბუნებრივია მეღვინეები, რომელთაც სხვადასხვა ჯიშის ღვინოები აქვთ აქ მოტანილი და ადგილობრივებს ფესტივალზე მოსულ სტუმრებს მათი დააგემოვნება შეუძლიათ. დღესვე აქ იმართება მეგრული ტრადიციული სამზარეულოს მასტერკლასები და სხვადასხვა სივრცეში სხვადასხვა ასაკის ადამიანს მათი გემოვნების, მათი ინტერესების შესაბამისად შეუძლია რომ გაერთოს. ასევე მუსიკალური ნომრები არის წარმოდგენილი და მოკლედ ნელ-ნელა იუსება ბოტანიკური ბაღის სტუმრებით, რადგან სწორედ ამ წუთებში დაიწყო ღვინის ფესტივალი ზუგდიდის ბოტანიკურ ბაღში. ჩვენ სტუმრებს ქალაქში მცხოვრებ მოქალაქეებს, ასევე ჩვენი მუნიციპალიტეტის სტუმრებს ვიწვევთ 3 საათიდან ბოტანიკურ ბაღში, სადაც მათ დახვდებათ ძალიან საინტერესო აქტივობები, რომლებიც არის გათვლილი ყველა თაობის ადამიანისთვის. ასევე დღესვე ბოტანიკური სივრცეზე ჩატარდება მეგრული გასტრონომიის მასტერკლასები. ძალიან მნიშვნელოვანია, გარდა იმისა, რომ ზუგდიდის მოსახლეობა და სამეგრელო ზემოსვანეთი გამიცნობს, აქ არის ძალიან ბევრი სტუმარი,
რომლებიც მაქსიმალურად ხელს უწყობს ჩვენი ცნობადობის გაზრდას. ჩვენ გვაქვს წარმოდგენილი აქ ენდემური მეგრული სახეობის ღვინოები, როგორც არის იგივე ოჯალეში, ჭვიტილური და არა მარტო ეს, ანუ დასავლურ ქართული ღვინოები, მათ შორის ოცხანური საფერე. უაღრესად მნიშვნელოვანი ინიციატივაა პრემიერ-მინისტრის მხრიდან ღვინის დღეების გამართვა საქართველოში. ღვინის სამშობლოში ნამდვილად უნდა იმართებოდეს ღვინის დღეები და დარწმუნებული ვარ, რომ ამ ფესტივალს ექნება პერმანენტული ხასიათი. ბოტანიკური ბაღის შემდეგ დადიანების სასახლეთა ეზოში გაგრძელდება ღონისძიებები, გრანდიოზული გალა კონცერტი დასრულდება ღვინის ფესტივალის ზუგდიდში და არა მარტო ზუგდიდში, მთელ საქართველოში ზუგდიდი არის ქალაქი, რომელიც დახურავს ღვინის ფესტივალს. Მადლობა, ეს იყო სალომე ფაცაცია. როგორც ხედავთ, დასკვნით ეტაპზეა მთელი ქვეყნის მასშტაბით ღვინის ფესტივალი. Საინტერესო ადგილები დასვენებისთვის, ლაშქრობისთვის, ისტორიული ღირებულებებით და კულტურული ძეგლებით. კურიერი პიესი განაგრძობს ქვეყნის ცნობილი თუ ნაკლებად პოპულარული გამორჩეული ლოკაციების მაყურებლისთვის გაცნობას. დღეს 9 საათზე გიორგი ქორქია ამჯერად თეძამის ხეობაში გამოგზაურებთ. ჩაჩუბეთში ცირკოლში პირველი რაც ყურადღებას იქცევს, ეს არის საოცარი სიჩუმე, საერთოდ არსაიდან ადამიანის ხმა არ ისმის და საერთოდ აქ მუდმივად მხოლოდ რამდენიმე ოჯახი ცხოვრობს. Თელან სოფლებში და ალბათ დამეთანხმებით იმაშიც, რომ საკმაოდ ესეთი სევდიანი სანახავია ამ ულამაზეს სოფლებში ასეთი დაცარიელებული სახლების სიმრავლე. გორში სახალხო დღესასწაული გორის დღეები 2022 მიმდინარეობს. ქალაქის ცენტრში მთელი დღის განმავლობაში გორელებსა და გორის სტუმრებს არაერთი გასართობი ღონისძიება ელოდებათ. ადგილზე მოწყობილია მეწარმეების დაახლები, მიმდინარეობს სპორტული და გასართობი აქტივობები. დღესვე დაასახელებენ გორის საპატიო მოქალაქეებსაც. დღეს გორის სახალხო დღესასწაულია, მიულოცავ ყველას, ვეპატიჟები ყველას ჩვენ დღესასწაულზე. იმედი მაქვს საინტერესო და სასიამოვნო დღე იქნება და გორის ისტორიაში კიდევ ერთი ლამაზი დღე შეემატებ. მინდა რომ ეს დღე იყოს საბაბი იმისა, რომ ყოველწლიურად ჩატარდეს მსგავსი ღონისძიებები, არ იყოს ერთჯერადი წლის განმავლობაში. ასევე საკმაოდ დატვირთული არის სხვადასხვა საინტერესო ღონისძიებებით, რომელიც შესაძლებლობას მოგცემს იმ განახლებული გორის ფარგლებში შევქმნათ ის მიზიდულობის ცენტრები, რომლებიც მნიშვნელოვანი არის ჩვენი რეგიონებისა და ჩვენი მუნიციპალიტეტების განვითარებისათვის. ძალიან კარგია, მით უმეტეს ჩვენთვის, სოფლიდან აქვს გამოტანილი სახლიდან პირადად ჩემი დაყენებული ღვინო და ჩემი ნაწარმი თაფლი და ჩემთვის პირადად ძალიან მნიშვნელოვანია დღევანდელი დღე.